ინტერვენციული მედიცინის ცენტრში გადაყავთ. Ზუგდიდი საავადმყოფოს მეოთხე სართულიდან სამი წლის ბავშვი გადავარდა. არსებული ინფორმაციით მცირეწლოვანს დედა პალატაში სადილს უმზადებდა, რა დროსაც ბავშვი ფანჯრის რაფაზე აძვრადა გადავარდა. დაშავებულის მდგომარეობა მძიმეა, მას თავის ქალის ტრავმა და მრავლობითი მოტეხილობა აღენიშნება. ბავშვი კატასტროფის ბრიგადამ ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრში გადაიყვანა. ჩემი გაბრიელი ცოცხალია, ამცოდან და დიდი მადლობა მინდა სამედიცინო დახმარებას გადაუხადა, გადაყავთ შერჯერებით ქუთაისში და არ ვიცით როგორ განვითარდება მოვლენები. ამჟამად ავადმყოფის მდგომარეობა არის უკიდურესად მძიმე, გამოძახებულ იქნა კატასტროფის სამსახური და ავადმყოფი გადაყვანილ იქნა ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრში. აღენიშნებოდა პოლიტრავმა, ქალატვინის დახურული ტრავმა, ინტრაცერებული ინტრავენტრიკულური სისჩაქცევა, გუმკერდის დახურული ტრავმა, ფილტვების დაჟიჟილობა.